ბატონი დირექტორია. უხლეს უფრას. ბაჭა. რაუა მან? ჰა? რომანი აქვს ხო? რომანია, და ირაკის. ლაშა. მაგარი რაღაც მოვიფიქრე რა. მაგარი რაღაც მოვიფიქრე. მიდი ახლა უცებ, მიდი, შედი ჩემთან საძინებელში და სანამ არ გეტყვი არ გამოხვიდე, მიდი. შენ რაღაცა მაიმუნობას მოიფიქრებდი ახლა ირაკლი. აი შევალ ისა ბავშვებს არ გავაღვიძე? სად არის ბავშვები? მარიკამ წაიყვანა დედამისთან, არ არიან, მიდი. მიდი. ო, კარგი. მიდი, სანამ მე არ გავაგებ, ანა, გაანებე თავიდან. მიდი. მოხურე, ხმა არ გამოიხო. ირაკლი, ლაშა არ შემოსულა. არ შემოსულა, კარგად ბრძანდებოდი. რა იცი რა, ეხლა ეს რა, სახლში არ მიშვებ თუ? როგორ არ გიშვებ ნახვამდის? მოიცა. რა. მოიცა ერთ. გადი იქით. რა არის? რა? რა არის? შამპანური. მე? ბანანი, პორტუღალი. ირაკლი. ჰა. მარტო არ ხარ შენ. ჰა? სტუმარი მყავს. აჰა. ვინ? გოგონა. ვინ გოგონა ირაკლი? ვინ გოგონა? ნანიკო ხო? დაინახე ხო? ირაკლი. რა უნდა აქ ნანიკოს? ვახო, შენ ხო იცი მე ყოველთვის ერთგული ვიყავი მარიკას. მაგრამ გულს თურმე ვერ ვუბრძანებ, ვახო. რომანი გვაქვს მე და ნანიკოს. ხო ვამბობ? აქ რატომ მოიყვანე ბიჭო? ჰა? რატომ მოიყვანე აქ? კარგი ხო, კარგი. კარგი, გეგმებს ვაწყობდით როგორ გავიქცეთ. რა? აი მე? ირაკლი. ჰა. მარიკას როგორ უნდა შეხედო, ჰა? როგორ უნდა ჩახედო თვალებში? ბავშვებს რა უნდა უთხრა? გაწნარდი. ამ ხელა პროფესორი კაცი ხარ. რას კადრულობ, ჰა, ირაკლი ჩხეიძე? ვახო, მომისმინე ახლა. უნდა დამეხმარო რა. ძალიან ხო ეს ამბავი არავინ არ უნდა გაიგოს. ვახო, არ დამღუპო, განსაკუთრებით მარიკამ და პაატამ. სად არის ახლა? სად არის და შენ რა ზარი დარეკე, მე მარიკა მეგონა და საძინებელში დავმალე. მოიცა. მოიცა, ეხა სულ გაგიჟდება ეს გოგო, არ გეცოდება, შენ რო დაგინახავს, აა, გამოგივიდა კაცო. კარგი. მარიკა რომ მოვა, მერე რას? რას ვიზავ და დავიღუპე? არ ვიცი რა. არ ვიცი, რა გირჩიო, არ ვიცი. ერთი. რაც არის, ნანიკო, დროზე უნდა გავაპაროთ აქედან სანამ მარიკა მოსულა. ოჩახ. შენი იმედი მაქვს. ვახუშტი. მოდი.